ამიტომაც შეიძლება არსებობდეს სულ ორი სწორი პასუხი. ერთი, ირაკლი ალასანი ამ შექმნა ტოტალური კორუფციული სისტემა თავის უწყებაში და დააზიანა ქვეყნის უსაფრთხოება, თავდაცვიანობა, რაც არის მავნებლობა ქვეყნის წინაშე, ან მეორე, პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი პოლიტიკურად დევნის, არაფერში დამნაშავე თავდაცვის უწყების თანამდებობის პირებს და ხელმძღვანელებს და ამით ახორციელებს პოლიტიკურ დევნას, რაც ასევე არის მავნებლობა ქვეყნის წინაშე. Ამ ორი პასუხიდან რომელი არის სწორი პასუხი? Ამას უმალე გავიგებთ, ყოველ შემთხვევაში ნათელია, რომ ბიძინა ივანიშვილის და მისი მთავარი ხელქვეითის ღარიბაშვილის ხელით ყველას წინააღმდეგ, ვინც მათ არ მოსწონთ, ხორციელდება შერჩევითი სამართალი და ამ საქმეს ყველა შემთხვევაში აქვს პოლიტიკური სარჩული. Გვაქვს თუ არა საქმე ამავდროულად რაიმე კორუფციულ საქმეებთან თავდაცვის სამინისტროში? Ამას უმალე გვიჩვენებს.